ჩემს ზურგს უკან თქვენ ხედავთ შარტავას 43-ში მიმდინარე უკანონო მშენებლობას. ეს მშენებლობა დაწყებული იყო 2006 წელს, მაგრამ 2008 წელს ცნობილი მოვლენების დროს შეწყდა მშენებლობა და გაგრძელდა მხოლოდ აი დაახლოებით წლის უკან. ამ დროის განმავლობაში არაერთხელ შეიცვალა ამ მშენებლობის პროექტი და შეეცადნენ მშენებლობის მეპატრონე ოლიმპიური ვარსკვლავი და ბეკა კონსტრაქშენი სამშენებლო კომპანია, რომ პროექტი მოეყვანათ თავიანთ ბიზნეს ინტერესებთან შესაბამისობაში. ამაში იმას ხელი შეუწყვეს მუნიციპალიტეტის მერიამ და საკრებულომ. კონკრეტულად საკრებულოს დადგენილებით გაუქმდა ყველა სამშენებლო რეგულაცია, რასაც შეიძლებოდა შეეზღუდა ამ შენებლობის მასშტაბები და შეეზღუდა აგრეთვე მისი ზეგავლენა მომიჯნავე შენობებზე. ჩვენ ცხოვრობთ შარტავას 45-ში, ორი კორპუსი, რომელიც არის ავარიული კორპუსები სხვადასხვა კატეგორიის და ეს მშენებლობა ახდენს ძალიან დიდ ზეგავლენას ჩვენზე. პრაქტიკულად გვეზღუდება სინათლეზე წვდომა, იმდენად ახლოს აშენებენ, მიჯნის ზონა 3 მეტრშია მოწეული და ამის უფლება და კიდევ სხვა რეგულაციების მოხსნის უფლება მისსა საკრებულო ცნობილმა დადგენილებამ განთავისუფლა ინსოლაციის მოთხოვნების განთავისუფლა სატრანსპორტო მოთხოვნებისგან, განთავისუფლა მთელი რიგი რეგულაციებისგან, რითაც მათ შეძლეს, რომ მშენებლობა გაეზარდათ, მშენებლობის მასშტაბები გაეზარდათ K2 კოეფიციენტი, რომლითაც 4-სართულიანი, თავდაპირველად დაგეგმილი იყო 4-სართულიანი სავაჭრო ცენტრის მშენებლობა მცირე ფართობზე, რა თქმა უნდა, და რჩებოდა ეზოც ამ ტერიტორიაზე, მაგრამ K2 კოეფიციენტი გაეზარდა 10.12.4 გახდა, რაც ყოველგვარ დასაშვებ ნორმას აღემატება ბევრჯერ. გარდა მაგისა გააუქმა K3 კოეფიციენტი, საერთოდ ეს გულისხმობს, რომ გამწვანებულ სივრცეს საერთოდ 0.01-ზეც კი, რასაც ითვალისწინებს კანონმდებლობა, აღარ ექნება ამ კომპლექსს და ათვისებული აქვს ყოველი კვადრატული მეტრი მისთვის გამოყოფილი. გარდა მაგისა, მათ მოითხოვეს ფუნქციური ზონის ცვლილებაც შარტავას ქუჩის ნაწილს საკრებულომ და ქონების მართვის სააგენტომ ერთობლივად შეუცვალეს ფუნქცია, რითაც საკუთრებაში მიიღო, პრაქტიკულად მიიტაცა ქალაქის ის ნაწილი, რომელიც შარტავას ქუჩაზე გადის და მასზე აწარმოებს მშენებლობას. ამით მშენებლობის მასშტაბები გაიზარდა რამდენჯერმე, რითაც რა თქმა უნდა გაიზრდება ამ ტერიტორიაზე მომსვლელთა, მაცხოვრებელთა, სავაჭრო კომპლექსის მომხმარებელთა და საოფისე ზონების მომხმარებელთა მიმოსვლა, შესაბამისად სატრანსპორტო მიმოსვლა გახდება უფრო მასშტაბური და გამოიწვევს სატრანსპორტო კოლაფს ჩვენს ქუჩაზე. რაც შეეხება ამ შენებლობის ზეგავლენას უშუალოდ მომიჯნავეთ მცხოვრებთა უფლებებზე, როგორიც არის ჩვენი ორი კორპუსი, შარტავას 45A და B კორპუსები, უშუალო გავლენას, რა თქმა უნდა, მოახდინა და ახდენს კიდეც ეს მისი მდგრადობის თვალსაზრისით და გარდა მაგისა, შენობა იმდენად ახლოს შენდება ეს 38-სართულიანი კორპუსი 3 მეტრში, რითაც პრაქტიკულად შეგვიწყდა მზეზე, მზის სინათლეზე წვდომა, ინსოლაციაზე და ბუნებრივ განათებულობაზე წვდომა. შესაბამისი ექსპერტიზი დადგენილია, რომ ჩვენ დავინახავთ ცის მხოლოდ 5% იმისას, რასაც ადრე ვხედავდით. არ გვექნება განიავების საშუალება, არ გვექნება მზეზე წვდომის საშუალება და ეს რასაკვირველია აისახება ჩვენი კორპუსის მაცხოვრებელთა ჯანმრთელობაზე. ილახება ჩვენი კონსტიტუციური უფლება, როგორიც არის მაგალითად საკუთრების უფლების გამოყენება, ვინაიდან ჩვენ ვერ მოახდენთ ჩვენი საცხოვრებელი ბინაში თავისუფლად გადაადგილებას, რადგან ჩვენი ფანჯრების მოპირდაპირედ 3 მეტრში ამ შენობას ექნება ღიობები, ეს არ იქნება დახურული კედელი, რომ მხოლოდ სინათლე შეგვიზღუდოს.
გარდა მაგისა, ეცემა ჩვენი საცხოვრებელი ფართების საბაზრო ღირებულება. რაც შეეხება ჩვენს ბრძოლას, ჩვენ ამ საქმეზე ბრძოლა დავიწყეთ უშუალოდ ვიზუალურად, როცა დავინახეთ, რომ მშენებლობა დაიწყო, ვინაიდან მთელი ეს პროცესები, როგორიც იყო მაგალითად შენის კორექტირება პროექტები, სამშენებლო ნებართვების გაცემა წლების განმავლობაში, რაც თანდათან ზრდიდა თურმე სართულიანობას და გაბარიტებს ამ შენობისას, ჩვენ არაფერი არ ვიცოდით, ვინაიდან არ იყო საინფორმაციო დაფა არასოდეს არც ერთხელ გამოკრული. აი მაშინაც კი, როცა საბოლოოდ ეს მშენებლობა დაიწყო, ჩვენ ზედამხედველობის სამსახურისადმი მოთხოვნით მივაღწიეთ, რომ საინფორმაციო დაფა განეთავსებინათ. ზედამხედველობა მუდმივად იგნორირებდა ჩვენს მოთხოვნებზე, ჩვენს ცხელხაზზე დარეკვა, წერილობითი კორესპონდენციები, რაც ქმნიდა იმის საფუძვლიან ეჭვს, რომ მუნიციპალიტეტი ცდილობდა ხელი არ შეეშალა ამ სამშენებლო კომპანიისთვის და არანაირი შეზღუდვა არ დაეწესებინა მისთვის, ის რაც კანონით იყო გათვალისწინებული. მოსახლეობამ არაერთხელ გავაპროტესტეთ სხვადასხვა მიმართულებით, მტვერთან მიმართულებით, სამშენებლო მტვერთან, სამშენებლო ხმაურთან მიმართებით და ინციდენტებიც კი ქონდა პოლიციასთან, როდესაც დააკავეს ჩვენი ორი მეზობელი. ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს ყველაფერი ხდება ალბათ რაღაც კორუფციული სქემების მეშვეობით და ნეპოტიზმის მეშვეობით. ვთვლით, რომ ქალაქის მერთან დაახლოებული პიროვნება აშენებს ამ შენობას, ეს არის ნიუ დეველოპმენტის ხელმძღვანელობა და მიგვაჩნია, რომ ეს ყველაფერი არის უკვე სისტემასთან შერწყმული, ანუ ბიზნესი, თავის ბიზნეს ინტერესებს იკმაყოფილებს მოსახლეობის და საჯარო ინტერესების უგულვებელ ყოფის ხარჯზე, რაშიც მას მერია უწყობს ხელს და ჩვენ ვეჭვობთ, რომ მათ შორის არის რაღაც კორუფციული გარიგება ან ნეპოტიზმი.